გასულია. შეჯგუფულობა აქვს ძალიან მაგარი რა. ეს იარაღი თუ გექნებათ, თან რა არის, იცი? ხო ვთქვი რომ მძიმე იარაღია მეთქი და მინუსია, მაგრამ როცა ამ კალიბრზე მძიმე იარაღით ისვის, სროლა არის ერთი სიამოვნება, იმიტომ უმიზნებთ და საერთოდ არანაირი რყევა არ აქვს. საერთოდ ამ კალიბრებს არ აქვთ რყევა. იმასაც ვერ აგრძნობთ, რომ ეს უკან გადადის და წინ მიდის. შეჯგუფულობაში რავი რა. ამ იარაღს მე დაუწერდი 10-დან 10-ს. იმიტომ არის ძალიან მაგარი. ერთადერთი რაც არ მომწონს კიდევ ერთხელ ვტყვი, აი სიმძიმე, სადმე რო ატაროთ, აი ესეთ ლანდშაფტზე, ტყეში და რაღაცაში დაგტანჯავთ. მოკლედ არ დავამთავრებთ ვიდეო, იმიტომ რომ მე პატრონემ აი ესეთი რაღაცა გააზრო. ეს არის კოლიმატორული სამიზნე და რავი რაღაცა აპარატურის შთაბეჭდილებას ატოვებს რა და გადავწყვიტეთ, რომ კოლიმატორული სამიზნე გვესურა. ეხლა ეს კოლიმატორულ სამიზნეებზე აღარ ვლაპარაკებთ, ბევრნაირია ძალიან. ამას აქ გადასართევი რგვალს აჩვენებს, წრეს აჩვენებს და ჯვარსაც აჩვენებს. მოკლედ, სადღაც ერთი 30 მეტრი იქნება აქედან. ხო და ვისვრი მაგას და ვნახოთ აბა რას იზამს. ესე. გადავტენე.